Europa Maximumi. Okay, საუბრობთ დღეს სამშაბათია და ისევე როგორც ყოველ სამშაბათს რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერში 4 საათზე ეთერშია გადაცემა თაობა მაქსიმუმი. მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. აქვე გეტყვით იმას, რომ ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭეს ვებგვერდზე SK News. დღევანდელი ჩვენი გადაცემა სპორტს დაეთმობა და ვისაუბრებთ ახალციხის საფეხბურთო კლუბ მესხეთზე, რომელმაც შესაძლოა სულ რაღაც რამდენიმე დღეში 17 მარტს საქართველოს ჩემპიონატის მეორე რიგაში ვერ მიიღოს მონაწილეობა ფინანსური პრობლემების გამო. თუ რა ფინანსური პრობლემებია და რას აპირებს სამცხე-ჯავახეთის ფეხბურთის ფედერაცია, ამას თავად ფეხბურთის რეგიონის ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი გელა მაისურაძე გვესაუბრება. ბატონო გელა, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენ ამ თემაზე, ამ გადაცემაში ერთხელ უკვე საუბრობდით, ჯერ კიდევ გასულ წელს ნოემბრის თვეში, როდესაც იგივე პრობლემები იყო ფაქტიურად, ფინანსური პრობლემები, რადგან საქართველოს ფეხბურთის ფედერაცია ისათვის თქვენ თანხა გქონდათ გადასარიცხე, ფაქტიურად როგორც ჩანს არაფერი არ შეცვლილა და ამასობაში უკვე რაღაცა დღეები დარჩა იმისათვის, რომ მეორე ლიგა იწყება. რომ გითხრათ, როდიდან დაიწყება მეორე ლიგა და თქვენ რას აპირებთ მეორე ლიგისთვის? რატომ ვერ ახერხებთ მონაწილეობას? კი ბატონო, ლუბა, სანამ ჩვენ საუბარს დავიწყებდეთ, მოდი შესწორებას გავაკეთებ. მე ახლა გესაუბრებთ როგორც ამ ფეხბურთის აკადემია მესხეთის მწვრთნელი და ეს ჩვენი გუნდი არ არის კლუბ საფეხბურთო კლუბ მესხეთი, ეს არის საფეხბურთო აკადემია მესხეთი. აკადემია მესხეთი, ძალიან კარგი. ეხლა ჩვენ წინა გადაცემაში თქვენთანაც ვისაუბრეთ მესხეთის პრობლემებზე და აუარებელი პრობლემებთან ერთად ყველა დიდი პრობლემა აგერ კიდევ გადაუწყვეტელია ის ძველი დავალიანება, რომელიც ფეხბურთ ფედერაციასთან მართებს ჩვენ საფეხბურთო აკადემიას, ეს არის 2500 ლარი. ჩვენ ძალიან ბერჯერ ვისაუბრეთ ფეხბურთ ფედერაციის ხელმძღვანელობასთან და მათმა კი აუგო ჩვენ შუამდგომლობა იმ ფონდთან, ანუ ფონდი სხვა არის და ფეხბურთ ფედერაცია სხვა. აი ამ 40,000 და 50,000-ს, რომელიც ჩვენ აგვეყო, ხო, იმ ფულს განაგებს ფეხბურთის განვითარების ფონდი, რომელიც შეხებაში არ არის, ანუ ფეხბურთ ფედერაციასთან რაღაც თავის კანონები აქვს, იმას თავის კანონები. ის გთხოვს, დავალიანება გააქვს? შენობლივი კი, 2005 მაშინ ის დავალიანება უნდა გაისტუმრო, რომ მე ეს 50,000-ი მოგცე. ეხლა ის 2500 ფედერაციაში გასასტუმრებელი და ჩვენ იმ პირობით და იმ ლოგიკით ვითამაშეთ, რომ იმ 50,000 რომ მივოვიპოვდით, მე აქედან გადავიხდით, მაგრამ მე ფონდთან მქონდა საუბარი და არანაირი უფლება არ აქვს ჩვენ ამ ფონდის ფულიდან ის 2500 გავისტუმროთ. გამორიცხულია, როგორც ის ძველი ფეხბურთელების დავალიანება. ესე იგი, გამოდის რომ ეს 2500 ლარი და პლუს ფეხბურთელების გარდამავალ ჩემპიონატში მონაწილეობის დროს შრომითი ანაზღაურებას დაუგროვდათ, ეს ლუბა მაგეცილია ზურგზე. პირადად მე არავის არაკეცილია, პირადად მე უნდა გადავაყიდო ეს ფული. არ ვიცი ახლა ამაზე ჯერ ფიქრიც არ მინდა, იმიტომ რომ ჩემთვის ეს ძალიან დიდი ფულია, ვიღაცით შეიძლება არაფერი არ არის ბიზნესმენებიც, მაგრამ ჩემთვის დიდი ფულია და თქვენ აპირებდით, რომ მიგემართათ ახალციხის მერისათვის, თუ მიმართეთ და რაღაცა შეგეძლოთ? არ ვიცი ახლა, ცოტა ხანით არ გამომივიდეს, მაგრამ ტუფლების გამიცდა იმდენჯერ ვიყავი ბიზნესმენებთან, ძალიან ბერჯერ ვიყავი, არა მარტო ბიზნესმენებთან და ვიყავი ქალაქის მერთან. ქალაქის მერს მინდა ახლა ვისარგებლო და მადლობა გადავხადო იმ თბილი შეხვედრებისთვის. ძალიან ბერჯერ შეხვდით ჩვენ და ვისაუბრეთ. მე გამომიცხადა სრული გვერდზე დგომა და მხარდაჭერა და მაგრამ მათ რაღაცა კანონი არ აძლევთ უფლებას, რომ ჩვენ დაგვეხმაროთ. იყო საუბარი 35,000 ლარზე, ანუ რომ მერია რომ დაგვეხმაროთ ამ თანხით. მაგრამ მე თავრობიდან მოუვიდათ ალბათ ისეთი განცხადება, თუ რა ვიცი, ისეთი არ ვიცი, რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება დაეხმაროს კერძო კლუბებს. ანუ თქვენი თხოვნის შემდეგ მერია მიმართა მთავრობას, რომ გამოეყოს? არა, მე მთავრობას არ მიმართა, მთავრობამ თვითონ უთხრა, თვითონ განუცხადა, რომ არავითარ კერძო კლუბებს და კერძო იმებს არ უნდა დაეხმარო. ეს არის, თუ მერიის IP იქნება ამ შემთხვევაში, შეიძლება დახმარება მერიას, შეუძლია დახმარება. ანუ ეს გუნდი თუ მერიის იქნება IP შექმნილი, ხო,
მას შეუძლია დაეხმაროს. ეს გუნდი ხო მერიის არ არის რა, ეს არის კერძო გუნდი და ამიტომ მე ბატონოვას მადლობა მინდა კიდე უთხრა, იმიტომ რომ ის ყველანაირად გვერდზე იყო, მაგრამ კანონი არ აძლევთ მათ რომ დაგვეხმარონ ჩვენ ფინანსურად. მაგრამ ლაპარაკი იყო რომ შემდეგში ბიუჯეტში გაითვალისწინებენ ახალი სეზონი და ბიუჯეტში გაითვალისწინებენ და ჩაგვსვამენ ჩვენ ბიუჯეტში, მაგრამ ახალ სეზონამდე მე მგონი მიღწევა არის საჭირო, ხო ეგრე არ არის? ჯერ ეს სეზონი თუ ვერ დავიწყოთ, რა თქვია ეგეთი მომავალი სეზონი? ის კვერცხი და ქათამის დღე არის, ხო? ეხლა ნაღდიჯობია ვიდრე მე რო ელოდ, ხო? ეგრე არ არის? და არ ვიცით რა იქნება. მე ფედერაციასთან მქონდა ეხლა სულ ახალს ამბავს გეუბნებით, იმ 2500 ლარზე თითქმის მიღწეულია შეთანხმება, რომ მე გვერდზე მიიდება, მთავარია ეს სეზონი დავიწყოთ. მაგრამ ის ვალები ვალად რჩება. 17000 ბიჭები და მგზავრობის კვების ვალებია, პლუს ეს 2000, ნუ არის ვალები და გვაქვს დანარჩენი ეს ახალი ფულს რომ მოგცემენ დაფინანსებას ფონდის, ამით ჩვენ მინიმალურად, აი მინიმალურად რაღაცას აგერ ხელთან აქვს. ახლა მე ლუბა ბავშვების ხელფასები რა, და რომ წავიკითხო სიცხვილია რა, 50000 რომ იცემ ფეხბურთის ხელფასს, ის რამეს ითამაშებს? თვეში 50 ლარი რამეს ითამაშებს? აი მიგმითხარი რა, ვინმე არის ახლა საქართველოში რომ 50 ლარს ხებულობს ხელფასს? მე მგონი არავინ არ არის და აღარ მინდა ამაზე საუბარ და აი ესეთ მდგომარეობაში ვართ. მაგრამ ვენაცვალი აი ამ პირველი ნომრიდან დაწყებული ყველა ბოლომდე დამთავრებულ ყველას ვენაცვალი რომ ენთუზიაზმით და თავისი გმირობის ფაქტს 17 მარტს იწყება უკვე მეორე ლიგა. თქვენ ანუ თუ გააქვთ ალტერნატიული გზა რომ 17 მაინც და მაინც 17 მარტიდან არ ჩაერთოთ თამაში და შემდეგი რიცხვებიდან როცა უკვე შეძლებთ თანხის მოცულობა, აი ამ პროცედურაზე რო გვესაუბროთ ბატონო გელა, რო როგორ შეიძლება ჩართვა ამაში? ეხლა ვიგებ, მოგახსენებთ ლუბა? ესე იგი ფონდი მე ამ წუთში ასამთავრებთან მოვიდოდი, მქონდა იმ გოგოსთან საუბარი ფონდის ან ბუღალტერია ალბათ მაგათთან მქონდა საუბარი და ხვალე სავარაუდოდ მაგათი ხელმძღვანელი ჩამოდის, არ არის აქ, ჩამორძანდება და ამ საქმეს მიხედავს და გადმოგვირიცხავს იმ სასწრაფო თაღას, რაც ახლა ჩვენ ამ ეტაპზე გვესაჭიროება. ეს არის ფეხბურთის ფედერაციის ახალი 7000 ლარი, რომელიც უნდა მივიღოთ მონაწილეობა, ეგ არის 7000 ლარი ყველა გუნდზე. ამ 7000-ის 60% უნდა გადავიხადოს ყველა გუნდმა ახლა იქით კვირის ბოლომდე. ეს გამოდის 4200 ლარი. ფეხბურთ ფედერაციის ბოდიში ფონდი გვირიცხავს ჩვენ ამ თანხას, რომელსაც ვირიცხავთ ფედერაციის ანგარიშზე და მე გვაქვს უფლება უკვე მონაწილეობის მიღება. ეს მოხდება ხვალე და ზეკ. ანუ გადმოგირიცხავთ და მიიღებთ. კი, კი, მონაწილეობას მიიღებთ, მაგრამ ის ვალი, რომელიც გვაქვს, ვალად რჩება. და რა შეიძლება 50000 ლარს, რომელსაც ელოდებოდით თქვენ? აი 50000-დან გვირიცხავენ ამ თანხას. აჰა. და ეს 50000 ლუბა ეგრევე კი არ გვერიცხება. გადანაწილებულია ეტაპობრივად ყოველ თვე რაღაც თანხები, იმიტომ რომ შეიძლება ჩემს ადგილზე ვიღაც სხვა იყოს, ანუ ისეთი რომ აიყოს ეს 50000 და წავიდეს უცხოეთში და აღარ ჩამოვიდეს. სწორია, ეს სწორი გადაწყვეტილებაა რომ ეტაპობრივად დაგვერიცხოს ის თანხა, რაც ჩვენ თვეში გჭირდება. გარდა ამ ფონდისა, და უშუალოდ არ დაგხმარებოდათ ეს ფონდი, თუ აქვს რაიმე ფეხბურთის ფედერაციას, საქართველოს ფეხბურთის ფედერაციას, რომ გაწიოს რაღაცა გუნდების მიმართ შეღავათი და დაუშვას ის, თუ იყო ესეთი პრეცედენტი, ან თუ გექნებოდათ თქვენ ამის შანსი? ფინანსებს უგულისხმობთ? ფინანსურად არა. ფინანსურად ეს თანხა ფეხბურთ ფედერაციამ მოთხოვა იმ ფონდს და ფონდი აძლევს უკვე ფედერაციას. ესეთი ერთმანეთში აქვთ ისეთი შეთანხმება მიღწეული, რომ მთავრობამ, ფონდმა და ფეხბურთ ფედერაციამ შეიმუშავეს ეს ერთობლივი, რასაც უკვე ფეხბურთის განვითარების ფონდი. და ეს 50000 რო ვიცოდეთ, ხო? ფეხბურთ ფედერაციის ინიციატივით მოს, იმიტომ რომ მაგათმა შეიმუშავეს ეს პროექტი და დაუმტკიცა მთავრობამ და მერე შეიქმნა ფონდი და ის ფონდი უკვე აძლევს ფეხბურთ ფედერაციას, რომელიც ანატილებს ამ ყველაფერს. ამის გარდა ჩვენ ფეხბურთ ფედერაცია გვეხმარება ბურთებით, აგერ ახლა პროექტ დავწერთ, ანუ მიმართავ და ბურთები დაგვეხმარა. კიდე რამე ინვენტარები თუ რაღაცა ისეთი საჭირო იქნება რა, რის შესაძლებლობის ფარგლებში ფეხბურთ ფედერაცია ჩვენულად დაგვეხმარება. და ახლა ფულზე ფეხბურთ ფედერაცია ვალდებული არ არის, იმიტომ რომ ეს კერძო კლუბი ხარ და თვითონ უნდა მოიდიო. და სამწუხაროდ ლუბა, არ ვიცი მე ჩვენ გვექნება თუ არა ამაზე საუბარი, მე ბიზნესმენებზე მაქვს ორი სიტყვა სათქმელია, თუ მომეცემა მე ვიტყვი საშუალება, არ ვიცი როგორ იქნება. კარგით, იცით რა მაინტერესებს? თქვენ ეტაპობრივად შეგიძლიათ ამ თანხებით, რასაც ფონდი გადმოგირიცხავთ, გაისტუმროთ ფეხბურთელების დავალიანებებიც არის როგორ? სამწუხაროდ ლუბა, სამწუხაროდ საფასო დავალიანებები, რასაც თქვენ საუბრობთ. სამწუხაროდ ლუბა, ვერა.
არც ამას არც კანონი გვაძლევს, ანუ იმ ფონდიდან რომ მიიღეთ ფულს, იმ ფულს ჩვენ ხელს ვერ მოკიდებს, სხვა მიზნობრიობა აქვს იმას სპეციალური და ამ მიზნობრიობით უნდა დაიხარჯოს. და ფეხბურთის ფედერაციები დავალიანებას ამ ფონდ ფულით ვერ გავისტუმებთ. და რას აპირებთ? რას ვაპირებთ? ახლავე გეტყვი ახლა. შეიძლება სასაცილოდაც მოგეჩვენოთ, მაგრამ მე ამ გუნდში მეკუთვნით ჩემი რაღაც გარკვეული ხელფასი. აი წელი აღარ მახსენ, რამდენიზე 250 თუ 350 წელია და ეს ჩემი ხელფასიდან უნდა გავისტუმრო ბიჭების დავალიანება. სხვა გზა მე არ მჩება ნობა. იმიტომ რომ ამ 40000-დან 50 არ გვეძლევა. 20% აქვს საშემოსავლო ამ თანხას. ჩათვალე 40. 40000-დან ხო, ჩვენ მე რაც მეკუთვნის ის თანხები უნდა გავისტუმრო ბიჭებს, რაზეც მეყოფა. მე რაზეც არ მეყოფა, არ ვიცი. ამ ბიჭებთან მომიწევს შეკამათებები, ან რაღაც არ ვიცი. მე ბიჭების უფლოდ არ დატოვებ, მაგრამ ეს ყველაფერი მოხდება ეტაპურად, სადანაცა ჩემი ფული გატვდება, მე თვითონ უნდა ვუშო პირადად მე. მე ვაბანგზე წავედი, მანქანაზე გითხარი წინაგადაცემაში, ვაბანგზე ვიყავი წასული. მინდოდა რომ გუნდი ყოფილიყო, გუნდი იყო, მაგრამ ეხლა გამოდის რომ 50000-დან ფულს ჩვენ იმათ ვერ დავეხმარებთ. აი ესეთი სიტუაცია და და ვიცი. იმ შემთხვევაში თუ თქვენ ვერ მოახერხებთ ბოლომდე ამ დავალიანების დაფარვა, შემდეგში უკვე რასაც ითამაშებენ თუნდაც მეორე ლიგაში და სხვადასხვა თამაშებს ჩაატარებენ მესხეთის ფეხბურთელები, თქვენ როგორ ფიქრობთ ის რომ მათანაზღაურება არ ექნებათ, ეს არ იქნება საფრთხე იმისა რომ დაიშალოს გუნდი მოსამეთ? ახალი აკადემია. არა, ახალი ლუბა აგერ წამოღებული მაქვს თქვენთან ახალი სეზონის ხელფასები ყველა ბიჭებზე განაწილებული მაქვს. კი, განაწილებული კი. ამ ახალი ფონდის ფული და ახალი ხელფასები გვაქვს. შეგვიძლია ვთქვათ, რომ მომდევნო რამდენიმე წლის განმავლობაში, ანუ აკადემია მესხეთი ითამაშებს ჩვეულებრივად და ამ გუნდს დაშლა არ ემუქრება. ყველანაირად, აი აქ ვაცხადებ სიტყვას ვაცხადებ, რომ ეს გუნდი არ დაიშლება. უბრალოდ მე ბიჭები მეწოდება. ბიჭები იმ ხელა ენერგიას ხარჯავენ, რომ 50-ისა და 100 ლარის ღირსი კი არ არიან, ისინი არიან გაცილები დიდი თანხის ღირსი. ანუ დაბალი ხელფასები. რა თქმა უნდა, ეხლა მოგითხარ, 50 ლარზე ითამაშებს ვინმე? პატარა ბავშვი რომ მოვიდეს, ის არ ითამაშება. ამ ხელა ზოგი ცოლი ყავს, ზოგი პატარა ყავს, ხო? რა ვიცი ახლა და ჩვენია, ვინმე რომ ამას ჩაიხედოს, სიცილით მოკვდება, იმიტომ რომ ეს რაღაც სასაცილო ხელფასებია. რა ვქნა, სხვა გზა არ არის, მაგრამ ბიჭებს ვენაცვალე კიდევ ვიმეორებ, მადლობა ყველა ბიჭს აი აქედან უცხადებ. გვერდეთ მომიჩვენეთ. რაც შეეხება ვარჯიშის პროცესი, დაწყებული აქვს. კი, რა თქმა უნდა. ზე არიან რამდენად რა შანსები აქვთ იმისათვის, რომ მეორე ლიგაშიც, ასე ვთქვათ, წარმატებებს მიაღწიონ აკადემია მესხეთის ფონდში. მოგახსენებთ ახლა ლუბა? ესე იგი, ჩვენ შარშან ისეთი მიღწევა ვაჩვენეთ, რომ არ ვიცი, სხვა გუნდი ამას ვერ მიაღწევდა ალბათ. არც ვარჯიშობდი ჩვენ წესიერად. შეუთამაშებელი გუნდი, ახალი შეკრებილი გუნდი და მიხვედით ამისა ხუთეულში გავედი ჩვენ. წელს ახლა ცოტა დანაკლისი გვაქვს ჩვენ ლუბა, მეკარე წაგვივიდა სამხედრო სავალდებულო სამსახურში, რომელიც გუნდის ბირთვი იყო. და მოუძებნეთ ახლა სხვა ვეძებთ კიდევ მეკარეს, მაგრამ მოუძებნეთ ერთი თბილისელი ბიჭი და იმის იმედზე არ ვიცი ახლა. თამაშებს კი დავაკვირდით, მაგრამ სხვა გზა არ გვაქვს, ის თბილისელი უყავს მოყვანილი, ორი თბილისიდან უყავს მოყვანილი ახალი წეული. და ძირითადად ის ბიჭი შენარჩუნდა, მეკარის გარდა ძირითადად ის ბიჭი შენარჩუნდა. პირიქით ორი ბიჭი კიდე დავებატეთ, კარგი ბიჭი. ასე ვთქვათ, გაძლიერებისკენ მიდის საქმე, მაგრამ ის მეკარე რამდენად გავგემართეს, ეხლა არ ვიცი, ჯერ თამაშებს როგორ ვითამაშებ და ამას ნერე. მაგრამ ძირითადად ხოგეუნები. ეხლა შარშარო დავალება ქონდა იმაზე, ცოტა მსუბუქი დავალება გვაქვს ჩვენ შესაძლებელი. ანუ გავარდნა ეხლა იმდენად აღარ გვემუქრება შარშან, რვა გუნდი იყო და ორი ვარდებოდა. წელს 12 გუნდია და ერთი გუნდი ვარდება და არ ვიცი ხარ, რომ 12 გუნდში როგორ უნდა მოხდეთ, მე12-ეზე მართლა გამიმიკვლის. მაგრამ ამ ხელფასები და გამოდინება შეიძლება მოხდეთ. მაგრამ ბიჭები ისეთნაირად არიან, ისეთ განწყობი და ისეთ იმით ვარჯიშობენ ყოველ დღე აგერ. რომ თბილისიდან დამატებული ფეხბურთელებიც იგივე ანაზღაურებით ჩვეულებენ. ანუ კი, თბილისიდან დამატებული ბიჭებს ცოტა სხვა ანაზღაურება აქვთ, რატო? იმათი გზავრობა ყოველ თამაშზე ხო უნდა იარონ რა, მაგათი გზავრობაც არის აქ შესული და აი ცოტათი ბევრით არ არის ხაობა. აი ჩვენ აკაუნტიც როაქ მაგალითად ხო არის აგერ 100 ლარი აქ ახალი ხელს თბილისელს ექნება 200 ლარი, რომ ის 100 ლარი მზავრობაში უნდა ხო ეყოს რა. რაღაცნაირად თამაში თვეში გვაქვს სადღაც 2-3 თამაში, 4 თამაში მაინც და ანუ ერთი რამ რო დავაზუსტოთ ბატონო გელა, თანხა ანაზღაურება ეს 100 ლარი როგორც თქვენ ახსენეთ, ანუ გათვალისწინებულია ყოველ თვეში, თვეზე თუ თითო თამაშზე? არა, ერთ თვეში თითოზე რო იყოს ძალიან კარგი იქნება, მაგრამ სად არის მაგდენი არ არის. ერთ თვეში 100 ლარი. ზოგადად როგორი ამ კუთხით როგორი სტანდარტი?
ვიზარდები ყველგან ას სხვა ფეხბურთში, სხვა ფეხბურთელებთან, სხვა მოთამაშეებთან, თუ იძულებული გახდით, რომ აკადემია მესხეთის ფეხბურთელებისათვის დაგეწესებინათ ესეთი ანაცხაურები, როგორ ხდება? აი, იძულებული გახდი, ამასაც ვერ გეტყვი. ჩვენ გეტყვი ახლა სხვა გუნდებსო გადავხედოთ, ნორმალურ გუნდებს. აი, მაგერ ახლა ბოდიშ ვიხდი შემთხვევით მინდა ვისარგებლო, ჩვენ აკაური ფეხბურთელი ყავს ირაკლი ცნობილაძე, რომელიც თამაშობს დასავლეთში, ანალოგიურ ჩემპიონატში, ხო, დასავლეთ ჯგუფში. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ჩემ ირაკლის მიუსამძლო, მამა ყავს დაღუპული, დღეს მამის გასვენება არის იმის და უსამძლებ ირაკლის ოჯახს, მამის დანაკლი და აი ამ ირაკლის მაგალითზე გეტყვით. აი ეს ბიჭი წასული არის იქ და ესეთ გუნდებში, მინიმუმ 1000 ლარი, 800 ლარი, 1500 ლარი. ჩემი შვილი აგერ ახლა ჩემი შვილი თამაშობს თბილისში. 1000 ლარს აძლევა ხელფას. ყובה ძალკე ისა, ყველაფერი ძალკე უმეტება, ხო? მაგრამ ჩვენთან ახლა ან უნდა დაშლილიყო ეს გუნდი ლუბა, ან ეს ხელფასები უნდა დაგვეწესებია ბიჭებს. მე სათითაოდ ყველა ბიჭი სათითაოდ შემოვიყვანე ჩვენთან ოფისში, სათითაოდ შეუთახდი ამ ხელშეკრულების იმაზე, გაწყობს აი ამდენი ხელფასი. თუ მეტყოდა ვერა, მაშინ დიდ ბოდიშს მოხდით და უარს ეტყოდით. ყველა ბავშვი, ვინც კი შემოვიდა აქ, მე ხა შეძლებს დაგვარ და თავის შესაძლებლობის დაგვარ დაუწესე ყველას რაღაც არა. თუ მეტყოდენ არა ბატონო გელა, მაშინ უარს ვატ. იმიტომ რომ ჩვენი ეს თანხა რაც ხელფასებს გვა გათვალისწინებული, მეც არ წდება და რანაირად უნდა მიგვეცა. ეს ფეხბურთელების რაც შეეხება მწვრთნელების ხელფასებს ბატონო გელათ, კი ბატონო, მწვრთნელების ბრძანდებით, ანუ იგივე. მე ვბრძანდები და ახლა გეტყვით. მე მაქვს 250 ლარი ხელფასი. მწვრთნელი ვარ. ამასთანავე რეზიდენტი ვარ და ამასთანავე ყველაფერი საკ აი დოკუმენტები და რამე და აბსოლუტურად სირბილი და ყველაფერი მე მავალი. მეც მაგათანთან ვარდიშობ და როიწყვე ხანდახან გერა ჩოლობ. ხო, ეს 250 ლარი. ახალი სხვა მწვრთნელის ახალს ჩემი თანაშემწე ყავს უკვე ახალი თანაშემწე დავითინასარიძე და ის ცოტა ისე ახლა ამ მომენტში ცოტა ისე მდგომარეობაშია, რომ სამსახურიდან გამომდინარე ხანდახან უცდება ხოლმე ვარდიში, თვეში ერთხელ ორჯერ უცდება და როცა ის არ არის სამსახურში, უმეტესად არის ვარდიში და როცა არ არის სამსახურშია, ხო? და ის მის მეხმარება დათო მე, ეს დათო მეხმარება და კიდევ ახლა ერთ წელს ალბათ დავნიშნო და მე გათავისუფლები ამ საქმე და იმიტომ რომ მე ამ გუნდში ძალიან ბევრი საქმე მაქვს კიდე. გარდა ამისა მე საერთოდ არ მინდა რომ აქ წვდელი ვიყო. მე მინდა რომ ამ გუნდს უბრალოდ ვაკონტროლებდე სწორა გზით რომ გარდა ამისა თქო სხვა სტატუსიც გაქვს. სწორით რომ სწორად რომ განვითარეთ ეს გუნდი მე ეს მინდა. აი ამით ვაკონტროლებდი. მეტი არც ფინანსები მაინტერესებს ლუბა და არც არაფერი. გარდა იმისა ხო მე ვარ ამ ფედერაციის პრეზიდენტი. ძალიან კარგი. თქვენ უკვე რო გვესაუბროთ 17 მარტს რა იქნება, მიუხედავად იმისა რომ ჯერ თანხა არ არის გადმორიცხული და ჯერ თავისუფლად ვერ ვიტყვით რომ ნამდვილად ითამაშებს აკადემია მესხეთი მეორე ლიგაში, თუმცა თქვენ გაქვთ იმედი რომ გადმორიცხება ეს თანხა 7000 ლარი, რომელიც დაპირებული 7000 ლარი. უკვე როგორ იქნება მეორე ლიგაში, როგორ საიდან დაიწყებენ, ვის შეხვდებიან, ეს დეტალები თუ არის ცნობილი, მეორე ლიგა როგორ დაიწყება და ვის შეხვდებიან ჩვენი ფეხბურთელი? მოდი აქვე დავაზუსტოთ ლუბა, ამ ჩვენ ლიგას უკვე მეორე ლიგა აღარ ქვია. ხო. ეხლა ახლა ის გარდამავალი ხო დამთავრდა, ის მეორე ლიგა იყო. მაგრამ ეხლა ფედერაციამ ახლა ახალი ისინი გააკეთა. ეს ახალი. ახალი იმი და სხვანაირად ქვია, ლიგა 1, ლიგა 2, პრო 1, პრო ესეთი რაღაცები ქვია და ჩვენ ვართ რეგიონალური ლიგა დაარქვი ჩვენ ლიგას. რეგიონალური ლიგა. არის სამი ჯგუფი: დასავლეთი, აღმოსავლეთი, ცენტრი, ანუ A, B და C ჯგუფი. ჩვენ ვართ C ჯგუფში. ესეთი რაღაცაა. ეხლა ჩვეულებრივად 12 გუნდია. გასულა სახში ესე 12, ანუ 11 გასულა გვაქვს, 11 სახში გვაქვს. და სამი გასვლა გავაკეთე ჩვენ ახლა უფრო ცოტა ფედერაციამ გავაკეთა სამი გასვლა, იმიტომ რომ თოვლი იყო აქ მოგხსენება და ამ სახში თამაშებს ვერ მოვაცლებდი და ეს სამი გასვლა ზედიზედ გავაკეთეს. ახლა საბედნიეროდ აშრა სტადიონი და შეგვიძლია უკვე აქ ვითამაშოთ. პირველი სახლი საშინაო თამაში ჩვენ გვაქვს 13 აპრილს. და აი ამ 13 აპრილს უკვე ანუ ყველაზე აქტიურად 13 აპრილიდან ჩაერთობით თქვენ საშინაო თამაშებში, მაგრამ სამი თამაში გვაქვს, 17-ში გვაქვს თამაში, მე 29-ში გვაქვს და მე 4-ში გვაქვს კიდე თამაში. აი ამ სამ თამაშის მე უკვე სახში გვაქვს თამაში. 17-დან ჩვენ უკვე 17 რიცხვიდან უკვე ვერთვები თამაში. 1% არსებობს, 1% ლუბა რო ვერ მიიღოთ მონაწილეობა. ანუ იმ ფონდიდან თუ არ მოგვიდა ეს თანხა. ის 2500 სხვა არის, ანუ ის ძველი საკუთარ. ეს ფონდის ფული ახლა დღეს ველაპარაკე ოლიკოს და იმან უნდა
მოაგორეს ეს საკითხები, რომ მე ვუთხარი, თუ ფული არ მოგვივიდა, ჩვენ არც ფორმა გვაქვს, არც არაფერი და არც ფული წამოვიდეთ. ხვალვე მოახერხებთ, რომ ჩაგირიცხოთ თანხაო. ასე გითხრა იმ, რა ქვია, ოლიკონდა. აი, ნახოთ ვენდობი ახლა. ისინი არიან ამ ფონდს ეგენი განაგებენ და ჩვენ რო განაგებდეთ, მე ჩვენ 100%-იან სიტყვას გეტყოდი. იმათ იმედზე ვარ და თუ ეს თანხა არ მოგვიდა, რა თქმა უნდა, ვეღარ წავალ. არის ამ საჭიროება. ის 1% რო გითხარი, ეს დიდი 1%-ია, ასე რომ, რა ვიცი. შეიძლება რომ გარდა აკადემია მესხეთისა, ამ ლიგაში მონაწილეობას კიდევ სამცხე ჯავახეთიდან რომელიმე გუნდი თუ იღებენ მონაწილეობას, ანუ გარდა მავალი ეტაპები უკვე დასრულებულია და გარკვეულია, ხო, ეს მათი რაოდენობაც. მათაც რო გვესაუბროთ, მათ რა შანსები აქვთ? მათაც ხომ არ აქვთ რაიმე პრობლემები ან ხარვეძები ან ფინანსური პრობლემები? ახლა გკითხავთ, როგორც სამცხე ჯავახეთის ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი. აი, მე ზუსტად ეგმინდოდა მე. ახლა ვისაუბრე როგორც ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი. მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ჩვენი რეგიონიდან გამოდის საქართველოს პირველობაზე სხვადასხვა ჩემპიონატებში მონაწილეობს 4 გუნდი. ესე იგი, ბორჯომი გამოდის პირველ ლიგა 1-ში, ის და მაღალ ხარისხის ლიგა არის, ბორჯომი. არის მეორე გუნდი ბორჯომის, რომელსაც თორი ქვია. ეგ გამოდის ჩვენ ჯგუფში და ზუსტად რეგიონალიგის ჩვენ ჯგუფში და არის ახალქალაქის გუნდი, ესე ჩვენ ჯგუფში. ესე იგი, 3 გუნდი რეგიონიდან გამოდიან იმ ჯგუფში, რომელშიც ჩვენი ფეხბურთის აკადემია გამოდის. ჩვენი რეგიონის 3 გუნდი ვართ. და ფულზე რომ მეკითხებით, ფულზე არც იმ სამივე გუნდს არ მეუღია ფულები. ისინი რა საპირეა? ისინი აი ახლა მეკითხვით. აი ბორჯომი ცოტა კრიზისში იმყოფება, იმათაც ვერ დაეხმარა მერია ალბათ. იგივენაირი პრობლემაა, რომ კანონმდებლობა არ აძლევს რომ დაეხმაროთ, ის კერძო გუნდია ისიც, ხო? არ ვიცი, მაგრამ ყველაზე ცუდ მდგომარეობაში ვართ ახალციხის გუნდი და პლუს ახალქალაქს ეხა დაურიკე, ახალქალაქსაც არ მიუღია ფული, მაგრამ რაღაცით გვეხმარებია უნდა, მაგრამ მე მაინტერესებს, ვინ გეხმარება თქო და ქალაქის, ანუ მუნიციპალიტეტი თუ ვიღაც, ხო? მაგრამ იქ თუ არის მუნიციპალიტეტი, ჩვენთანაც ხო არის, არ ვიცი, ვეღარ გამიგია. მე ბატონ როასთან ისეთი ლამაზი საუბარი, ისეთი თბილი და ისეთი შედეგენი საუბარი მქონდა, მე მას დაუჯერე ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ადამიანმა ლამაზი ეტყობა და რომ გული თუნდა და ჩვენი დახმარება, მაგრამ კანონმდებლობა არ აძლევდა და აი ესე სამივე გუნდი ლობა გასაჭირში, არც იმათ არ აუღეთ ეს ფულები, არც ფონდის ფული, არც არაფერი. ან ჯერ ბოლომდე გარკვეული არ არის, ეს ფონდებიც ჩაერთვებიან თუ არა? ჩაერთვები ჩაერთვებიან, რაღაცნაირად უნდა ჩაერთვა. აი როგორც მე გეუბნებით, ეხლა უნდა ჩაერთვა. ანუ რა შანსებით აკადემია მესხეთს აქვს? იგივე შანსები აქვთ მათ? უფრო კარგი შანსები აქვთ იმათ, იმიტომ რომ იმათ ცოტა ფინანსურად ჩვენზე ცოტა ისეთნაირად, აი ისინი შარშან მონაწილეობდა ახალქალაქად, იმათ რაღაც ფულები აქვთ. შარშან ხო ჩაერიცხათ იმათ, ჩვენ არ ჩაგვერიცხა. იმათ შარშან ჩაერიცხათ, რომელი გუნდის მონაწილეობდა, იმათ ქონდათ ფული. ჩვენ ახალი გუნდი ვართ და არ ქონდა ფული. ისე ჩვენზე უკეთეს მდგომარეობაში არიან, მაგრამ ფული იმათაც არ მიუღიათ ეს ფული. რა იქნება, არ ვიცი, ნახოთ როგორი იქნება. კარგი, წარმატებებს გისურვებთ მე ბატონო გელა, უკვე დასასრულისკენ წავიდეთ, თუმცა კიდევ ერთი კითხვა მაქვს თქვენთან. თქვენ როგორც ვიცით, სხვა გუნდებიც გყავთ, უფრო დაბალ ასაკობრივ კატეგორიაში, მათ შორის გოგონების გუნდიც გყავთ. მათზე როგორ საუბროთ, რა ხდება ამ კუთხით? გუშინ როგორც ვიცით, გასვლითი თამაში გქონდათ თქვენ გოგონების გუნდში და ისინი რა ეტაპზე არიან, როგორ ასპარეზობენ, როგორ რა წარმატებები აქვთ? რამდენიმე სიტყვითაც რომ გქონდათ ამ გუნდებს და დავასრულოთ. კი ბატონო, ჯერ ვიწყებ ბიჭები ჩემპიონატი გვეწყება ასაკობრივ ახლა ამ ორ კვირაში და რეგიონის 2002-ში ან 2004-იან და 2006-იან 500 აკში ვიწყებ ჩემპიონატს რეგიონის, ეს ნოიწოდე და ახლა გოგონებზე მოგა გუშინ ვიყავი ზესტაფონში, ტარდება ზესტაფონში საქართველოს პირველობა ფუძალში, ანუ მინი დარბაზი ფეხბურთში გოგონათა შორის 2000-ში 2002-ში. აქ მონაწილეობდა ახლა ამ კონკრეტულ ეტაპზე 8 გუნდი მონაწილეობს, უკვე მონაწილეობდა და ჩვენ გავედით ნახევარფინალში. სამი თამაში ვითამაშეთ გუშინ, ერთ დღეში სამი თამაში აქედან ნამგზავრები და პირველი წააგეს, მაგრამ ორი თამაში მოიგე და გავედით ნახევარფინალში. ისეთი ლამაზი თამაშები აჩვენეს ბავშვებმა, რომ არ ვიცი რა. და მომავალ შაბათს კიდე მივდივართ ნახევარფინალურ გათამაშებას ვითამაში ისევ ზესტაფონში. მოგების შემთხვევაში ფინალში გავდივართ ჩვენ. ძალიან კარგი. დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. იმედი მაქვს, რომ სამცხე ჯავახეთის საფეხბურთო გუნდები გავლენ ლიგაში და ითამაშებენ ყველა. გავლენ.
მე წარმატებებს გისურვებ და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენს მაყურებელს კი დამსმენელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო მწვრთნელი და ამავე დროს სამცხე-ჯავახეთის ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი გელა მაისურაძე და ჩვენ აკადემია მესხეთის ასე ვთქვათ პრობლემებსა თუ გამოწვევებზე ვსაუბრობდით. მე წარმატებულ კვირას გისურვებ და მომავალ სამშაბათამდე დაგემშვიდობებით. ნახვამდის.